მე ცალე დევნიდან მოვდივარ. ეგ დავიბადე მაგ ძველი ბინა. ბაზარი არა მოვარ. ყველაფერი ვიცი ბიჭო შენი დღიური ვარ. გადატენილი ვარ ბოზო შენთან მე მოვდივარ. ბიჭო მოვა დრაგი ცვეთში მამა კაიფი ვარ. ნაკოლი მომეცი ბოზო შენ ციცი რომ მივა. გადატენილები მოვედით დისები! და მადლობა. ავედით სახვეწარ 500 გამომწერზე. და დღეს ვართ მარტოები. ხო. ეხლა მთლად მარტო არა, მაგრამ ანუ ესე ბლომად ხალხი არა ყავს რა. მოკლედ. და კონკრეტულად? აუ, როგორც აი რაღაცას ხო მივაღწიეთ და ის სადღაც მიხარია რა. და გადავცდით. ხო. ესე იგი, დღეს დავარეაქთებთ იმ ტრეკებს, რაც კომენტარში ლიდერობდა და ხუთი კომენტარი დაიწერა. დღეს დავარეაქთებთ ტას, ბანის და კირამეს. ესე იგი, ხო, არ შევარჩიეთ, ხო, ბოლო დროის საუკეთესო დისები თქვენი აზრიც გათვალისწინებულია და ნუ რა თქმა უნდა ჩვენი აზრი პირველ რიგში ჩვენ აზრს ვითვალისწინებთ მაინც. არა, ხო, მაგრამ ეს მართლა სრულიად მოთხოვნილია, ანუ სამივე მართლა დაგვწერეს. კი და ჩვენ კომენტარად. ჩვენ თანახმა ვართ ამ ტრეკების ხო. მოსმენაზე და ჩვენი აზრის No problem. თქმულებაზე. გვიყვარს დისები, მაგრამ გვიყვარს დისები, მოხოდილები ვართ და კაი, დავიწყოთ ეხლა, თორე ტაჰას ტრეკი ძალიან დიდია. აუ, ხო. აუ, ეხლა რამდენი უნდა ვილაპარაკო რო არ გეზარებათ, მაგრამ ოკ, წავიდეთ. პირველი არის ტაჰას შალაბანი, პროდ ბაი ჰარუტუნე. და დავიწყეთ. ტაჰას შალაბანი. აი გოს რომ უწევთ რა. არაფერი. სრული განცხრომა. შენ როცა ამერიკელები დაგყავს მისამართზე, მე მაშინ ქართული ჰიპ-ჰოპის მთლიან მისამართს ვცვლი და სანამ შეეხები ტაქსა ვინმეს განგსტერობას, მე მაგათ ვატყავებდი რომ ვიყავი 16 წლის. ნამდვილი ჯი მოძრაობს შუმად როგორც ლაზანია და შენი ვითომ ფაქტი ჩემზე წრუხა ბაზარია. ვიცი შენ გვერდზე ბნელები სულაც არ არიან, თუ არიან მაშინ საერთოდ ესე იგი, პირველი რაც შემიძლია, რაც უნდა ვთქვა თავიდანვე, ხო, გასაგებია ვისი დისია. მეოთხე დასის დისია, ამ კონკრეტულ ლაინებში, ესე იგი, რა ქვია იმას? ვის? თაზო, ხო? ვაჩე? ხო, თაზო ხო ქვია? ხო. თაზოზეა ეგ ლაინები. ხო და რა მინდოდა რომ ეთქვა ეგ, ხო. ესე იგი, ტაჰა გამოირჩევა მათ შორის ბეთლებშიც, პარალელებს ავლებს ძალიან ლამაზს და კარგს. აი რაღაც ანუ ლამაზ პარალელებს ავლებს რა, რაღაც ის იმებს. არ ვიცი ზუსტად რა ქვია, მაგრამ აკეთებს. კაია. თუ დრას გასწავლიან და დამირეკე ხო გითხარი შენზე რო იყო რატო არ მოხვედი ადგილზე შეფლიდო ფროიდო ფარდები ავხატოთ ყველაფერს ნუ ცდილობ დრო მოიგო შენი ძმები ხელზე მკოცნიდნენ ეხ კარგი დრო იყო ხვები ლიპ სინკს შუბზე დაგადე პირსინგს და ნუ ღარ ქადაგებ გადადე დაბადებულია ახალი ფილმი მე ვარ რეჟისორი შევაშინე ნაბოზარი ახლოს არის დამაფრინდეს მხარზე შენი ნამ. მიყვარს პირდაპირ რო გიყვება ადამიანი, პირდაპირ გეუბნება ვის დისავს, უბერე და ეს დისი მიდი უბერე უბერე. ეს დისი არის, შემიძლია ვთქვა, რომ მე ტაჰას მსმენელი ესე მე ტაჰას ტრეკებს ვუსმენ თქო არ ვიტყვი და ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ნუ არ არის ესე. მე მიყვარს ტაჰას ბაუნსი. პატივს ვცემ, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს ტრეკი არის საოცრება. სუპერ დისი არის, ჩემთვის არის ნომერ პირველი დისი ბოლო წლებში. მეც ვფიქრობ. სულ რო არ ანუ არ ვიცოდე რა ხდება, ყველაფერს ვიგებ. და მიყვარს. ხო, ყველაფერს ვიგებ, ფლოუებს ცვლის, არ უზრდელობს. ეგ ეხა პრიორიტეტი არ არის, მე ნორმალი სიტყვაობაც, მაგრამ მაინც ანუ ლამაზია და კარგია. ძალიან. აი ხო და აი მაგას ვგულისხმობ, თან აი როგორი დისია, ანუ ცუდ სიტყვას არც იძახის, მაგრამ აი ვერ ვანი მე და სფერო ერთად ვართ როგორც წარბები ფრიდა კალო შენ არა ხარ საძმა კაცო კაცი მოდი ვიდა. ესეთ რაღაცებს რო ანუ ვიღაც რო გიმღერის, აი ნეტა როგორი რეაქცია აქვს ადრესატს. მაგრამ მაინტერესებს. ო თან მე ძალიან ცნობის მოყვარე ვარ და აი ძალიან მაინტერესებს ეგეთ რაღაცები აი ნეტა ერთი თვალით ჩამაგდო. ხო, აუ ახლა ეგ დამანახა. ეს იყო თუ ბანი იყო დაბადების დღეზე რო დაუდროპა ბანი, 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 ბანი. საჩუქა, პადარკა. პადარკა. საჩუქარი კი არა, იმენა პადარკა. პადარკა გავუკეთე. კაია. მაგრამ აი ვიდაქალოთ ეგ არ მომწონს სინამდვილეში ეგ ის რა. საძმაკაცო არ ხარ, არ ვეთანხმები მაგას, რომ ის რა ქვია, ძმაკაცობა უფრო მაგარია ვიდრე დაქალობა. მაგაზე ბევრი გვისაუბრია და შეგვიძლია თქვენც აგიხსნათ სად სცდება ეგეთი ერთმანეთს და ანუ ადამიანობაშია რა, როგორი ადამიანიც ხარ, ისეთი მეგობრობა, დაქალობა და ძმაკაცობა შეგიძლია და აქ ანუ სქესობრივი გაყოფა არაფერ შემთხვევაში. ქალოთ, მაგრამ დაქალობა არ გამოვა, გამიჭირდები. როგორც ქუჩის უკნა ზამთარშიც არ გამიცივდები. როცა სიმაღლეებს ვიპყრობ სიგანეში მიდიხარ. სულით პატარა ხარ, მაგრამ სამი ქსელზე დიდი ხარ. მოჭადრაკის ტანზე ხარ და ცუდი მაგალითი ხარ. თუ კი გალიაში შეხვალ, მაშინ ჩემი ჩიტი ხარ. ჩიტო რა უარს ნუ მეტყვი ავწევ ფასს. შენ ბუდეში შემოვედი ჩუმად ვარტყებ წყალს. ვაწვდი ნამდვილ ჰიპ-ჰოპს, რადგან შენი არ სჯერათ და სიმართლეს თუ ეტყვი ამ ბავშვებს ამჯერად. ხო იცოდი ძალიან რომ დაირბეოდი, ძალიან გინდოდა და ამ მომენტ შენ დიდხანს ელოდი. როცა მე და ჩემი ძმები ჩვენ წილ უბანს ვავლიდით, მაშინ ბექზე საყვარელო მას ანკაში მღეროდი. შენ თუ აირჩიე ტორტი რაღატოა წვალი. ჩემი საყვარელი ლაინია აი მართლა, ეს. აი მართლა. და თქვენ რომელს ირჩევთ დაწერეთ კომენტარებში. კაი ბიჭობა თუ ტორტი? მე ტორტს. მე ტორტებს ვჭირავ. ესე იგი, ზოგადად ისიც უნდა ითქვას, რომ არ ვეთანხმები რაღაცა ფიზიკურ ნაკლოვანებებზე ყურადღების გამახვილებას, მაგრამ როცა ადამიანი თითს შეიყობს და დაატრიალებს, მერე იმას შეგიძლია რომ ყველაფერი უთხრა. ხო რა. ლე პონტი მე ვარ ლოიალური რომისთვის როგორცაა ტოტი ხო და შენ მოჩერი ხიდან რომელზე ესი ჯექი ჯიმა შენთვის არ გავკარგდები მერე რა ცოტა მახინჯი ვარ მაგრამ ჯი ვარ არ მაქვს ჟინი არავის და გარაჟიდან ისეთი მანქანა გამოვა რეკლამაც არ დაჭირდა. მე მაქვს ჯითი არის ფლოუ მაგრამ სახლთან სხვა მაკითხავ შენ ხარ შურიანი გრომი ხო და გამეცალე გზიდა ახსენებენ გეტოს მერე რაღაც ნიტო. შენი კბილი მოვიცვალე არ გაფრინდე ჩიტო. შენ ვინ უნდა და ბრიტო მაქსიმუმ რომ იჯიკო მაგასაც ვერ იზამ საჯიკებელი ხარ თვითონ თით. აი სულ მეცინე. შენ თვითონ საჯიკებელო. შენ ვის უნდა უჯიკო, შენ თვითონ საჯიკებელო. კარგია. კარგია. უყურეთ ქართულ ფილმებს, ბარემ გამახსენდა. უია ტრეკი ხო არის 6 წუთიანი და ჩვენ კიდე ზევიდან ვამატებთ, ვამატებთ, ხო? ვამატებთ. გინდოდათ იმ სამ კაცს ესენი და ხუთს. თქვენთვის კეთდება მეგობრებო. კაია რა. თო თვითონ მოდით ხელებს ვითმობ თვითონ ბლელებს ინთე ია ჩემია ჩემი ნაკლები და ბიძე ნუ იკლაკნები შენი თვე აიხლართები არ ყოფნი შენი ბლატები. თითო ვერ მიქაჩავ ცოტა მალე ფუჭდება მე ვარ ევროპის ჩემპიონატი და მინდა ნაკრები. როგორც ციმცი მაინდე ასევე ციმცი მშაქრები ჩემი წისქვით ვარდები და გიმძიმდება ჩაკრები. იცოდე შენივე დაწყებულ ბიფში დაიჩაგრები და მე რასაც ვამბობ ყველაფერს მხოლოდ ფაქტები. ჩიტო ჩიო რა უარს ნუ მეტყვი ავწევ ფასს. შენ ბუდეში შემოვედი ჩუმად ვარტყებ წყალს. ვაწვდი ნამდვილ ჰიპ-ჰოპს რადგან შენი არ სჯერათ და სიმართლეს თუ ეტყვი ამ ბავშვებს ამჯერად. პატიოსანი შრომა არასოდეს მიძაგებია ყველას თავის გზა აქვს ჩემთვის ყველა მისაღებია. იქამდე არ ვახსენებ ტიპს სანამ წინ დადგებიან ჩემი იმიჯის შელახვით თავის საქმეს შვებიან. სამი დისი მოდის ერთ ღამეში როცა თვრებიან. ველოდე და მივხვდი ძღრანი შამით ვეღარ ძებიან. ჩემი საყვარელი ერთ-ერთი ამ ტრეკში ჩემი საყვარელი ლაინია ეს. სამი დისი მოდის ერთ ღამეში, როცა როცა თვრებიან, ხო. ხო. დავისხი არაყი, გავედი უბაში. გადავტენე, მერე შევწიდი ნას, თქვენ შურიანებო, თქვენ ბარიგებო. სანამ დავისხავდი არაყს ჯერ ვიჩალიკეთ. კითხები შენზე თურმე არ უწერია თურმე თავის რეკლამის მაყუთი სხვა ფურცელია. მაგრამ მე ვჩალიჩობ აქ რო გავჭრა ახალი ტური მინდა ლაივები უფრო ევროატლანტიკური მე ზიზღება ყველა ცნება როგორც ფანატიკური და თქვენ თავს თუ იღუპავთ სხვასას ბოდიში, მაგრამ უნდა ტურები, მაგრამ ევროატლანტიკური, მაგრამ რეგიონებშია კონცერტები. და რუსთავში. ოქსიჯენ. ხო, ისე ესეც უნდა ითქვას, რომ აი, ტაჰაც ცოტა მაგრად მთავრობისგან იხრება და წესით ამასაც არ უნდა ვარეაქტებდეთ მაგრამ ძალიან კარგი დისია რა. არა უშავს ახლა კაი დისია და რა ვქნათ, ხო არ დაუკარგავთ ამას. ამასაც ხო ამბობთ, იმასაც ხო ამბობთ. ხო. მთავარია ითქმას. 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 ჯით არ არის რთული ჩემი შეტევა ჯერ რბილი, მაგრამ ბოლოს მირთვული. მე ამ პოკემონებს ვაგროვებ, მაქვს ყველა სირთულის. ჯერ პროექტში წამოვიღე ბევრი MC კისრულით. ახლა პროექტს გარეთ მიწევს მსგავსი ხო და წისრული. შემართებით ემატებით სიას და გასაგებია. მე როცა რეპერს ვახსენებ, იცი გადასაღებია. თუ გაქვს ჟანგიანი ფლო, მაშინ გადასაღებია და თუ ვერ გამიღე გოლი, მაშინ სხვა გასაღებია. როცა ამბობდნენ შოუ აზარტს აპიარებ. კოროზია შეგვიძლია მოვაშოროთ რაღაცის გადაკრასკვით და გადაღებვით, კრასკა რუსული სიტყვაა და კრას ხო, გადასაღები ხო. ანუ უფრო დაუკონკრეტე, იმიტომ რომ გადასაღებია, რო თქვა, მე გავამარტივებ თუმ რა. გლეხურად ვთქვი. ანუ ეგ რაც სულ იმიტომ ვუყურებ, რომ თან მინდა რომ ტექსტი მაქსიმალურად კარგად გავიაზრო, იმიტომ რომ ტექსტი ჩანს, რომ იცოდეთ. და მახსოვს მთელი საძმო სტრიმზე სლოტებს ატრიალებდა. მე მაქვს ჩემი ცოდვები არასდროს არ ვიკადრებ სხვას. ხო, ეს ვიდეო წაშლილია. მაგრამ რაღაცეები არის. ა პატარა ნაწილები არის. არის? კი, ხო, აქ სრული ვიდეო ვიცი რომ წაშლილია ეგ. ხო, რა თქმა უნდა. მაგრამ ყვალმა ყავს უთხრა შეშავო, რა ვიცი, მთლიან PvP Flow-საც კროკობეთი თუ რაღაცა სპონსორებს, ასე რომ. ხო და ეს ხო არის. ხო, ეგრე ანუ შენ რო იმას ხო, ხო. აი მე იმასე არ არის ძმებო რა. მამა იმასე არ არის ძმა. ვაგინო იმისთვის რაც უკან ცხოვრებაში მაქვს. ანუ თუ ვაგინე სხვასა მისთვის შევაგინე თავს. ეს არ არის ალაბამა თავის დედა რო ლოცავს. ჰიპოკრიტი ბიჭი როცა ყველას ერთად წააგავს. პირდაპირი მოქმედება არ ველოდი ჰააგას. ვეღარ იცინ ის მას მერე რას ტაჰამ ნახა. ჩემ თვალე რო გეფერება ძილში რას ამახა. გაბრაზებულ ჩემზე ცხოველს მეტად რას არ ნახავ. იცინ ის ვინც ბოლოს ხო და მე ჯერ ტყვილას ვცდილობ მერე ყველას ბაბა ბაბა. ვიცი მსუქან დაბრკოლებას ისე გადავლახავ. My favorite animals is when Taha diss. ვაჭე. არ იცი გავართულოთ თქვი თუ არა, მაგრამ ხო ხვდებით, მე ხო TikTok ტრენდებს ვიღებ ხოლმე თან ვიდეოში და ეგ არის. რომ არ დამჭირდება არც ერთი ზარი მიკროფონსაც გარხევს მაგ ჩემი ტაძარი აღარ ვითვლი ნახვებს. ხო და ნახვამდის ახალ დისს წერ მოგიწევს ახალ წლის ქაღალდის დახევა თავზე. მე თუ სქილი მაქვს რიტმი მათემატიკურ ფანჩლაინებს მოგიყვები დილით არითმეტიკაზე. როცა ნიჭიერი ვნახე თქვენ გარშემო გული დამეწვა როცა პეტროლი გადავიდა გაზზე. ეჯახები სხვა გარემოს შეგაც წინა მგვალმა რკინამ სანამ ეს ლაინი პეტოზეა აშკარად. პეტოს შედარებით ნიჭიერად მიიჩნევს. ხო. ისე ყველა ეგრე უმეტესად ეგრე ლირიკოსტი. ა ლირიკისტი მე ვარ. ლირიკოსტი. ხო. ლირიკას სანამ ვინმე დაიბრალებს, ჩემი აზრით ფულა უნდა გაიხსენოს. კი. არის თუ არა მას? არის ალბათ დეიდა. დროა დაფიქრდი და მოდი ასე. მე ისეთი გაზრდილი ვარ წერეთელს გადავშლი რომ შევეხო სადმე ვინმეს გამზრდელს არ დევს და ჰიპ-ჰოპის აკვანს დღეს ვინ არ წევს. შენ ვერ შეცვლი ამინდს შენ ვერ იღებ ამ წელს და ვერაფერს აღწევ. მილი ეგ მილები გაიარე პარკში ფეხი დილით. ვერ მიხვდა მაკდონალდსი რო არ არის სადილი. არც ჰეფი გექნება შენ მარტო ჰეფი მილი. ვიღადაოთ მაგრამ არ ვახსენოთ ამ ფემილი. მამის ცოდვას არ იმსახურებს არც ერთი შვილი. ვიცი არ ვარ მეცნა შენი სულ პრიალა ცვილით მაგრამ დიდი მონდომებით ღმერთთან ერთად ვსვლიდი. მოთმინები დავაფასე და ჩავწიე ცხვირი. მისი სახით გავიჩინე მეგობარი როცა ბუნებისგან მერგო ნიჭი მერგო ვალი. მივხვდი მარტო მის გამო ვარ მე აქ დღეს ცოცხალი. ცოტა რიტმის გრძნობა ცოტა ნაკლები ვოკალი. როცა გავიზარდე ჩემი სისუსტე მოვკალი. ნაკლებად ფეთქებადი მოვაკელი ტვინს პროპანი. ბევრი ერთად მაგრამ ცალ-ცალკე ვართ ჩვენ ცოტანი. თუ არ უნდათ ერთად გადააბრუნემოთ. ხო, slay. ესე იგი, დისებს დავუწეროთ ქულები? არა, ვფიქრობ, რომ არ დავუწეროთ, ანუ ყველა მაგრამ დისი რაც არის, ყველა არის 10-დან 10. ხო, იმიტოა ამორჩეული ახლა ამ შემთხვევაში. მე ვიტყოდი, რომ ეს დისი თავისი შეკრულობით, ბითიან, ტექსტიან, ფლოუიან, გადასვლებიან, ყველაფრიანად არის პერფექტ. კი, კი, ტექსტი, თქვი. ტექსტი, ტექსტი. არის პერფექტ. აი დისი უნდა იყოს ესეთი. კი. კაი შეკრული დისი. Pineapple pen, apple pen. მეორე, რასაც დავარეაქტებთ, არის ბანის ვინი პუჰი, რომელიც აჩუქა დაბადების დღეზე ადამიანს და ძალიან კარგია. ვაჩეს ხო რა ვიხარ? ადამიანს ანუ ითქვა სახელები. იავებ ქალ. ითქვა და უბრალოდ რა მევასება. ითქვა სახელები რა ხო, რა, ჩვენ არ გვადარდებს. ხო მართლა. მე თავისუფალი ადამიანი ვარ, თავისუფალ ქვეყანაში ვცხოვრობ და რასაც მინდა იმას ვიტყვი. თავისუფალ ქვეყანას ვერ დავუბრალებდი, ანუ მაგრამ მე ვარ ჩემი თავისუფალი და რასაც მინდა იმას ვიზამ და რეაქციაც ჩემია და რასაც მინდა იმას ვუზამ. ეგ ხო საერთოდ. მოდი ვნახოთ მაზოხისტური სექსების სხვადასხვა. ქართველები ვართ ჯიმა ერთ მუშტად გინდა თუ ერთად მუშტი. მგონი სტუდიაში გამოვკეტე დედას ბუშტი. ვიცი ნაჭამი გაქვს ბევრი ხო და ვერ ხარ სუსტი. გელოდები პენტაგონში და ტრაკიდან ყველა მუში ასხი. მაი ტაჰა დაასხი თითქმის სამი შვიდიანი ხარ და ბოზო გასხი. რო დაგჩუტო დამჭირდება 808 და ბასი. პირთან ახლოს გიბირჟაო ჩემი სისხლიანი ალმასი. თუ უბითოთ ბასი მოგინდება დამასრო. მისამართი მე რამდენე დაგიწერო ლამაზო. არა ყიალ თამასი არა მგონია გამასრო. არ დავიცავ ცენზურასაც მარტო გეტყვი სამასოს. თქვენი გოლიათი მიკროფონთან რომ გაიპიკა გენიოსა დავითი მყავს მომეფროთ ბაინიკა. რაღაცეებს მაბრალებთ ვაიდა რომ დავსვა კითხვა ვერ ამიხსნი ვერაფერს და მერე გაგძვრება სიქა. ხო, ეს ხშირად იყო ხოლმე ფლექსაობა იმ მხრიდან, ფროდ ბაი ნიკათი. ხო, კი, ფლექს. ანუ ხო, ეხლა ნუ რაც არის, რაც შეუძლიათ ისე. ხო და რავი, ფროდ ბაი დათათიც ფლექსაობს აგერ კაცი და why not? დავიკიდოთ ბანი ეხლა გებაზრება ნიკა. ჩემი ერთი ლაივი და კომუნიტიში პანიკა. შენ ხარ არც ისე შავი არ მინდა გიხმარო ნიგა. ვახშამზე და ვუთესლე ვინ ჩემზე თქვა არის ბარიგა. მიღწევა ამ მანქანაში უფრო მეტი გისმენს. ჯარის ელასტიკებითაც გავხარ მელიქი ფეს ხარ. ყველა ბარიგა ურწმუნო, ხო, როგორ არის მართლა? ბიჭო! კარგი. Сыктывкаром Садни. ყველა ბარიგა რანაირადაა, ანუ არც ეგ გამიკვირდებოდა ამ ქვეყანაში ყველა ფეხი და ბარიგა რო იყოს, მაგრამ დაიჭერდნენ უკვე მაინც ყველას იჭერენ ბოლოს. ხო, მაგრამ ახლა მართლა რა, ანუ დროა რომ გასადისე ცოტა სხვა აზრები, ფიქრები და სიტყვები გამოვიყენოთ რა, ანუ გავიგეთ. გაგების დონეზე გავიგეთ ეტო. მაგრამ ახალი ერაა საჭირო. ყველაში. ყველაში უნდა იყოს ახალი ერა, შიგნით. ყალბი ყოველფერის წვალებაზე შეიცვლი ფერს და ნუ ბლატაო ვიცი ქუთაისშიც ბევრი გიფენს. რო დაიწყებდი წერას და თავს გაიშარავდი. უნდა გაგეთ ყველა სათვალეებით რას ნახავდი. 18 წლის ვიყავი როცა ფინალებს მართავდი. სანამ შენ შენი მეზობლების ცხენებს იპარავდი. ვაფშე რო დაფიქრდე ზოგჯერ რას რა ჯობია. ხანდახან ჯობს ჩუმად იყო ასე გამიგონია. აუან და ძალიან დამღლის მსჯელობა თანაც არ ჭრის მაგრამ ზოგჯერ ჯობია რომ თურმე დაასხა ძირს და თან. მე მაგალითად დისებში დავამატებდი ერთ რამეს, ანუ ამათ ლაინებს დავუმატებდი რა, ერთ რამეს რა. აი მახსენდება ერთი TikTok ვიდეო, სადაც ამბობს საუკეთესო რეპერებში თვლის და მასტერი ის. და თავის თავით შეყავს. აი ამას დავამატებდი. მასტერს რა ასე. კბილების თუ არ გაქვს მაშინ გინდა რამე რბილი ან და შენ რა უნდა მომჭამო არ მამა ჩემი შვილი. ოლდსქულმა მომნათლა ხო და ვიცი მე ყველა ჭრილი ხლეზე ოქროს კარიბჭე ეგ შავი ბენდანა და სტელებაზა. გაგეცინება მოდი ქუჩა გასწავლო რაღაცას რო დაუძახებ კაცს და მერე ვერ ახსნი. თავში მძღნერი რო არ გედოს ბიჭო უნდა გათვალო რო ის გამოდიხარ ზუსტად ტრეკებში ჩემზე რას თქვი. ანუ დებილი ხარ ამბობ მაგრამ ვერ ახსნი. რაღაცას რო მოიფიქრე მერე მაგის წერა თქვი. ფერმერებში გავ აი მაგარი წესი, შენ დებილი. კარგია, ხო. ტაჰა კი არა, ბოდიში, ბანი იყენებს უწმაწურ სიტყვებს, მაგრამ როგორც აღნიშნეთ, ეგეც ოკეია. ტაჰასგან განსხვავებით. რავი, კარგია, კარგად აყალიბებს, კარგად მივყვებით, ბევრ რამეს ამბობს, მაგებინებს, თან ცოტა ირონია. აი, ცოტა ეს რაღაცა იუმორი და ხო, დაცინვა ცოტა ისეთი და დისებს უხდება რა. დისებში კარგია. აი, ბეთლებში ვერ ვიტყოდი რა, ანუ დაცინვის ხარჯზე რო იმარჯვებენ ხოლმე, ეგ მაინც და მაინც სწორი არ მგონია, იმიტომ რომ იქ სხვა რაღაცები იკარგება, მაგრამ დისებში კაია, გასამწვარებლად კაია. გავუხსენოთ უნდა ყველა გრეხი, თუ დისს უწერთ. ვიზარდე მასწავლეს რო ტრაკში გაგიკეთო ბარი ლაფათქი ზარბაზანი და წერაქვი. როკევე ხარ ფელემა მუღამე გეხსნელე მაქვს მინდა ყველა ყლეს გადავაცადო პროსტა სტელე მაქვს ესეთი და ვივლი მან სადაც მინდა რიდი მაქვს ჩემზე უფროსების მაგრამ შენ უბრალოდ ჩვილი ხარ. ცოტა ხანი რო დავიკიდოთ ბაზარი რეპზე შენ გაზრდილ ბავშვებს ეტყო ბაძეთ კომენტარებზე რას უნერგავს მათი. მივადექით ჩემს ისე გავაკეთოთ, რომ აი აქ არ მოვიდნენ. აი ხო, ვაკეთებთ, ხო, ყველაფერს ვაკეთებთ მაგისთვის. მოკლედ, ჩვენც კარგად გამოვიარეთ მათი ბავშვების ჰეითი. ანუ მართლა მე ვფიქრობ, რომ აი ფანატიზმი და რაღაცები ხო ყველას აქვს გარკვეული, ანუ ყველა არტისტის გულშემატკივარს აქვს რაღაცა, მით უმეტეს პატარებს შედარებით აქვთ ხოლმე, მაგრამ აი დასის ქრაუდი არის აი გამორჩეულად. შეუვალი და აი სადღაც რა. ანუ ეს იმას არ ნიშნავს, რომ დასის ყველა მსმენელს შეურაცხყოფას ვაყენებ, ანუ კონკრეტ ხო, გარკვეულ პროცენტს კრაუდს ეხება ხო, ანუ რომელიც TikTok კომენტარებში მაქვს, ანუ მაგალითად მე მქონდა ესეთი მაგალითები, რომ მაგალითად შემთხვევები, როცა უბრალოდ ვდებდი მამაფლექსის საუნდზე ტრეკს და ანუ ზოგი მაგინებდა, მლანძღავდა დასიჯობია, ანუ ვერ ვხვდებოდი რა შუაში იყო, ანუ ჯობია დაუშვათ შენთვის და ოკეია, ანუ მერე რა შუაში ვარ. მე ხო ცალკე ადამიანი ვარ. ანუ რა ვიცი ხა, მე არ რავი, არასდროს არავის არ მე ვარ ეხა კიდე, მაგრამ ნუ მოკლედ. ანუ უმეტესად მე რასაც დავაკვირდი, აი რამდენიმეჯერაც გადავსულ ვარ, ანუ სულ არიან აი 14-დან 16 წლამდე ძირითადად. მაქსიმუმ ალბათ 16 წელი. არა, ზოგი არის დიდიც და ზოგი ხო, მაგრამ ანუ ძირითადი მასა. ხო, ძირითად მასაზე ვიძახი და ხო, სავარაუდოდ ეგ ცოტა ანუ ასაკის ისიც არის. ხო და როცა ეგეთი რაღაცები ხდება, შენ როგორც არტისტმა, ჩემი აზრით, სადღაც, ჩემი აზრით, ეს ჩემი ადამიანობიდან გამომდივარ, ეხა არავის არ ვავალდებულებ, რაღაც მოწოდებები უნდა გააკეთო ხოლმე რა. მით უმეტეს როცა აკეთებ ეგეთ რაღაცებს, ეხა შენ თუ მართლა ანდერგრაუნდი ხარ და მაგრამ კრაუდს მაინც უნდა მიმართო იდეაში, ამ მაგაში არა ანდერგრაუნდული არაფერი არ არის. გადაცემი და რუსთავი და ხო არ გამოდიხარ. ხო, ანუ ჩვენ მოგვმართობთ ხოლმე აქ. ხო, მე ვფიქრობ, რომ სწორია, როცა ბევრი გულშემატკივარი ყავს, რომ რაღაცები მოუწოდო, როცა რასაც შენს გამო აკეთებენ, ანუ შენ ხო ჭკუას არავის არ არიგებ, შენს გამო აკეთებენ ამას და უბრალოდ ვთხოვ, რომ შენს გამო ასე ნუ გაირჯებიან, всё, ეგ არის და ეგ. რას უნერ გავს მათი კუმირი დაბაზრობ ჩემზე და მონკლე რის კურტკებს და გირიგებ და ბადების დღეზე. თან ვარ სნაიპერი თუ მომინდა თავში ვაჯენ. კეთილი ატრაქციონერი და უფასოდ ვაჯენ. შენაირი ჭორიკნები ნაბადაში 9ჯერ ბიჭო. ნაბოზარი ენა მაქვს მატყუარებთან ვაჩენ. მოდი გაჭენო თან წონაში საჩემო. კიდევ ერთი დისი გთხოვარ მიწინო მამა ჩემო. მთელი რესურსი მაქვს შედებული რა პონტია. არ გაბრაზდე შუა გზაზე რო გავაჩერო. და როცა დარეკვას ახსენებ ბარემ რა მითხარი ისიც თქვი. რაც ხარ რომ მინდოდეს ბანი ხო გეტყოდი პირისპირ. სანამ აქ მზის შუქი არის მანამდე ხარ ალფა მამრი თორე შენც ხო იცი ბიჭო ჩმორი რო ხარ ძილის წინ. გილოცავს დაბადების დღეს სამარგალო ჯემა ყველემა. Yeah, yeah, whoa. ველემა განგ ბრამბა დასულაც მარტო რო დავრჩი აქ bro. მე კონწიალე და არც იფიქრო. რამეს რო წაიღებ ჩემგან ჯერ ვიცი რასაც ვიზა მოინანია გაქ დრო. მეგრული აი ამას ვამბობ ხოლმე, რომ ანუ როცა ტრეკი განსაკუთრებით არის დიდი, მით უმეტეს მაშინ რა, რაღაცა ცვლილება ბიტშიც და ლირიკაშიც, ანუ ფლოუში უფრო სწორად, ანუ აუცილებელია თუ არ და ღლის და მაგიჟებს და აი ამას ვამბობ ხოლმე, რომ აი მithქვამს რამდენიმე რეაქცია, რომ ძალიან მონოტონურია თქო და აი ამას ვგულისხმობ ხოლმე, რაც ამ ტრეკებში არ გვხდება. კარგად არის ბალანსი შესანიშნავია. ჯიკა პირში და მთხოვე პაროდიები აღარ აკეთო უბრალოდ ივახარ ჩემ წინ და მარტივად გადაგწვა ვიცოდე თუ ამენთო ია დამირეკა მგელმა მითხრა არ არისო შენზე დისები გინდა ბარემ გამოაჯვი ბეტლზე დაისვენე თავი ჩამოადე წელზე მე ვარ შენი საჩუქარი დაბადების დღეზე ყველაფრის ფასზე დავიცავი ჩემი ჭერი მე ცოტა დამეღალა ხო და დავაჭერინე სანაზრაო დავდო თოღო ჩამაჭრევინე მძიმე წონა კი ხარ მაგრამ მინდა მეტი მე humble ერთი ხელით გაქვს ბაქ და ბანი მგინდა რომ სადმე მნახოს მაგ ვოლკმა ჩემი ჭერი ნაბადა მაგრამ მახსოვს რომ დამბადა პენტაგონმა ვიცი აქ რო არ მნახავ გინდა სადმე რომ მარტო მნახო თქვენ ოცმა მაგრამ სანამ დამარტყამ არ და გავიწყდეთ ბიჭო ხელებზე კოცნა. ის მონაკვეთი მეორე ტრეკშია, იქ ძალიან რო აჯავრებს. ის მე არა, მეორე ტრეკშია. ისე ეგეც კაია. კი ეს. ქენან, ხო. ხო. აი კარგია. კარგია, აქაც ყველაფერი ტაჰასი უფრო კარგია. უნდა ვთქვა, მაგრამ კარგია. აი ამაზე რა უნდა ვილაპარაკო. ესე იგი, კარგია ბანის დისიც ძალიან. ხო, რა თქმა უნდა, აქ იმიტომ მოხვდა, რომ კარგია ჩვენი აზრით და თქვენი აზრით. ხო, როგორც ვთქვი, ეხა ტაჰას დისი ჯობს, მაგრამ ტაჰას დისი ყველას დისი ჯობს. ხო, მართლა ძალიან კარგია. ქართულ დისებში მე ვფიქრობ, რომ ერთადერთი საუკეთესოა. კი. ერთ-ერთი კი არა, აი პერფექტ იმენა, აი ბოლოს პერფექტ არის. მესამე რასაც დავარეაქცევთ არის კირამეს Hate Love. ეხა თუ არ დაგვეცა მეხი, თუ არ ამოვწყდით და რაღაცა დავარეაქცევთ. Like a damn snitch. Oh man, that's cold. Look like you about ready to go tell on somebody right damn now. Where your flashlight at? Yeah, this some real shit. This some real life black shit. You couldn't do this shit. შენ ჩემ აკლე ქალაფანო და თქვენ ვერ იზმანებით მე რო აღარ ჩავიზმანო და თვითონ მე ვაწყევლა მიწა უნდა და აუ, ჩემი კაი, იმენა. ყველაფერი მჭედავს ხალხო, ვერ ვარეაქტებთ ამ ტრეკს. ვიღაცები, არ ვიცი, ამ ყველაფერს დაიჯერებ თუ გეგონებათ რომ დადგმულია, მაგრამ რავი, ეგეც არ გვატარტებს. ვაყარო და მილიონიანო კი რა პატარა ხარო ჯერ ბების უნდა ვთხარო მერე მიზე ეს მილიონი ნახევრით და გავუთხარო ვეზირებს მოუქლა ლიდერი და ხელი და ვიბანო დიდი ტანი მტენე ტენიანში და ტანო და ტანო ბევრი გოთი ვნახე გზაზე ღმერთმა მითხრა მწყებს სიხარო ჩემი მელეხური წყვილი ჩემი კეკელა და მარო და მე ვარ თქვენი მეფე თქვენი იდეების წყარო პრიალა მონკლერის კურტკა და მე ისე მარჯელა ეს არის თქვენი გენგი თქვენი აღარების ჯერა და ყველა მამინეტეს ვინ ჩემზე გაბედა წერა და აიზეთე პუსკი კი რა გამე შეგეხება და რითი ვერ გაიგეთ ამ ბუჩურა მელეხემა რო თქვენი ზმანი ჩხუბის მერე თქვენთან აღარ რჩება და წაგართვევ და გავიკეტებ მე თუ ამიდგება და მე ვფიქრობ, რომ კირამის ერთ-ერთი საუკეთესო ტრეკია სინამდვილეში. კი. მაგრამ არ არის ის ტრეკი, როგორც დისი რო ანუ კარგი ტრეკია, მაგრამ არ არის ისეთი, რასაც ჩვენ ვითხოვთ ხოლმე დისში რა. რომ აი, იცი რა არის, კარგი ფანჩლაინებია, რაღაცეებია, კარგია, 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 მაგრამ ამბავს ვერ გაგებინებ? ხო. აი ვერ ვხვდები რატო უნდა დავიჭირო მაგალითად ამის მხარე, რასაც არასდროს არ ვიზამდი, მაგრამ მაინც, ანუ ობიექტურად რა, ანუ ვერ მაჯერებს სიცუდეს. არგუმენტირებულად რა. ანუ ზოგადად ეს ტრეკი რა თქმა უნდა მოსმენილი მაქვს ხო? იმიტომ რომ უფრო ფლექსია აქ ვიდრე დისი, ჩემი აზრით. აი ყველა მომინეტებს ვინც ჩემზე გაძებენა და წერა და რაღაცები აი ისეთი პუსკის ამით შეგეხება და რაღაცები, ანუ რავი, ანუ არ ვიცი. რაღაცა გულგატეხილია კი რამე თუ რაღაც გულგაწყვეტილი ამ ტრეკში უფრო. ეგ ზოგადად მე მგონი ეგეთი ვაიბი აქვს ვაფშე. ხო ძალიან ტოქსიკ არის კი რამე. კი, და მტირი სულ. სულ. მე რო სოფლებში მივიდე გზები და ანუ მაგრამ ეს არ მინდა რომ იმად ჩათვალოთ, რომ რაღაცა ხო კი რამეს ვაჰეითებ. ანუ თავისი ისა აქვს რა, ვაიბი. მაგრამ ეს მაგარი ლაინია. ერთ-ერთი და მე ტოპ და წამყვანი არტისტია. დაიგება. მე ის ლაინი ძალიან კაია. მე რო ხმა არჩევნებსაც მოიგება ხო ხო, რაღაც კი, კაია, კაი. მართლა პირველ კი არ მოსმენს. გება ეხლა მოგიყვებით თუ როგორ იწყვე მამპელადი ერთი კოვზი ხოდი ერთი კოვზი სისხლით ხევადი მახსოვს გამოხვედი ჩაჯმული რა ხოდი ჩევარდი ხოდი შენ ხარ მარიშკა და სახეზე ხარ გენადი ხელზე რო ძმადა კი კიდე შენ მაგ ხელზე ბერადი ბილა იმა პირში არ მომცესო როგორ ღელავდი შენ არა ხარ უშიშარი მაგ დღეს შიში ხედავდი და ის ვერ გაბედე რასაც ყლე ბავშვებთან მელავდი გადავაგდე ანკესი და ბევრი თავზე გამოვა ჩემი ონლაინში კი ბიჭები მალე ჩამოვა ტაში თუ არ იჭერს ბილაინი მაშინ ჩამოვა სემნები არ მომდის სადგან თვითონ სემნის წყარო არ მუღამი რო ქონდეს მარტო მოვალ ყველა გამოთრა ქუჩაში გაბიბლი უცხო როჟა მეტყვის დარობას მე თუ ვინმე ვთისავ თან მოცხადებს სოლი ცხადებს სოლიდარობას. ანუ მე მომწონს ანუ ეს ტრეკი როგორც დისიც მომწონს. კი, ანუ რაღაც ამბებს ვერ მიყვება და ხო, ანუ რაღაც კრიტერიუმებს არ აკმაყოფილებს, თორე ტრეკი კარგია. კარგია. ჩვენი როგორც თქვენ ანუ ნახე როგორ არის რისი თქმა მინდოდა წეღან, იცი აი მაპატია რო გაწყვეტინებ, აი ნახე, ტაჰას და ბანის დისთან ვერ მივა. არა. ნუ ის აი არგუმენტირებულად, აი სხვა რაღაცეებში უტოლდება დაუშვათ, ანუ ბიტი კარგია, რაღაცა კარგია, მაგრამ ის ფართო მასას გაიგებს, ვინც ანუ არ არის იმის მსმენელი, იმის მსმენელი, იმის მსმენელი. ეს სწორად ვერ გაიგებს. ვერ გაიგებს, ხო, აი რაღაცა ის შიდა წრე, რაღაცა იქ რაღაცა შეიძლება დააკავე. შიდა წრეში, ანუ რაღაც გამორჩეულ ხალხს არ გულისხმობ. ხო. ანუ კარგ მსმენელს ვგულისხმობ რა, ანუ მის კონკრეტულს არტისტის. ხო, და დისში კიდე აი მე მინდა რომ რავი, საერთოდ უცხო ანუ რომ მოვისმენ, ხო, გავიგო. გავიგო ყველაფერი, ხო და რისი თქმა მინდოდა თავიდან საერთოდ რატო დავაპაუზე? ხო, ეს ტრეკი მომწონს მე, ანუ როგორც დისიც მომწონს, რა ვქნა ეხლა, იმის მიუხედავად რომ თქვენი ძახით რომ ჩვენ მიკერძოებულები ვართ. ვართ კიდეც ხანდახან, იმიტომ რომ რავი, გვინდა და ვართ. და ხო, რა, ანუ ჩემთვის არის სასაცილო რაღაცეები რა, აი ვერ წარმომიდგენია, აი აი სულ მეცინე, აი სულ წარმოდგენაში მაქვს ხოლმე ეგ მაგას რომ სიუჟეტი. და აი სიუჟეტი მაქვს წარმოდგენაში ხოლმე და სულ მეცინება. ხო. აი რა გავაკეთო, აი კაი. კაი. რა გეყოს. დარობას ზოგსაბი აკუტა და მაგით ფრავებს კაცობას მგონი ათეისტობა მოდაში შემოვიდა და ბევრი უნდა ეს არის ლაინი, რომელიც მთელ ტრეკს ჩემთვის აი რაღაცნაირად, აი სულ ხო მაგას ვიძახდი, რომ აი რაღაც იქაური ისა აქვს ვაიბი. აი ეს ათეისტობაზე და იმაზე. ჩაჭერა. ჩაჭერა რა, აი ურწმუნოებო, ბარიგებო და რაღაც აი ეგეთი. ხო, არის. არის. მაჩო მარა სენიორიტა და ზურგიდან მაშინ და მართლაც არ ველოდი და ჩემი პრობლემები დიდი მარა დიქი ბიგა თუ მართლა ხოძე დააფულა ფედა ფულ და ჩვიკა და ბევრი არის მწობელი და ბევრი ფუსილიკა და დინამიკზე დინამიკი ვიცე დინამიკა და მე ვარ პირველი ბრატი აი გული public figure ვინ არის ბრატი შენი არა არის ბრალი ჩემი და როცა დავარდები ვერ გიშველის კაპიკები და მე ვარ სხვა კალიბრი და მიყენენ სტარიკები და ჩემზე მაშინ იბასებენ რო აღარ ვიქნები და ამათ არ აქვთ რა კი ქირურგებო რა უქენით ან ჩაუხენით ან ჩაუხენეთ სილიკონი ან და ბალიშები და შენ თუ ბორდელი ხარ ვაჟიშვილის ნაბიჯებით და რიუკ მომაწოდება შლიკი რა ლამი ბები და მე თუ დავიბრიდე უფრო ხოდით ვიბადები და ერთი ყლე იყო და შობა ყლე ამფიბიები არ მევასება ძაღლი ფულიანი ბიძიები და რაიც გელი მაქსიმუმ წობისგან ჩიჩიები ისეთ თესლი ხმა მაგრამ მოქცე არ ჩემ. ანუ კარგი ლაინებია. მაგრამ ფანჩლაინად ვერ არ ვიცი, შეიძლება სუბიექტურობას მივაწეროთ ეს ყველაფერი, მაგრამ ეს ხა ფანჩლაინია ჩემთვის. ისეთ ესლი ხმა მაქვს, მოქცე არ ჩემთვისაც მოიგებ. მოიგებ ახლა მე ვუყურებ ჰიპ-ჰოპს ბიჭო მე ვარ მორიგე ერთ თუ თამაშია ხო დილს დაუწყებლად მოვიგე ერთი ლუპა მარტივია მთელი გენგი მოვიდეს შავა რამიშვილი ვით ვარ ვუბახუნებ კოლეგეს გვერდით მე მაგ. ეს კარგია სინამდვილეში, ეს კარგია. მაგრამ ვინ კოლეგებს? ბევრი დისი არ მინახავს. კი რა. კირამის დისები. მაგრამ დისები კაია. მე კირამის დისებს უფრო მოვისმენდი, ვიდრე სხვა ხო, აი სხვანაირი კირამეა და მე ესეთი კირამე უფრო მომწონს. მეც. ანუ ჩვენ ეგ სუბიექტურია, ეგ ჩვენ გვევასება ეგეთი ხოდი. იმიტომ ვართ მომფლექს მსმენელები. პარკი ესე კეტავ ცხოველებს პრობლემები იმას ეჭის ვინც ევძებდა პრობლემე სექსუალური ნარცისი დაუსწრებდი მოვლენე გავიჩიტებენ სიმონები მას ვია რომელია წელი და ყველაზე გაჩიტულებში ჩემი პოსტი ძველი თქვენთან ინტერვიუ შეიძლება დიახ ისე მღერი 100 ლაიქი. ეს ნოსტალგიური ჩართვა მომწონს, კარგია. აა ხო, მაგრამ რავი, კი რა. ნოსტალგია სინამდვილეში ხო. ნოსტალგია ხალხნო არ გამოიყენება ამ მნიშვნელობით, სინამდვილეში ნოსტალგია არის მხოლოდ ქვეყნის მონატრება, მაგრამ ჩვენ მასობრივად ესე ვიყენებთ, ამიტომ გამოვიყენებთ ამ სიტყვას. და ძველი რაღაცების ახსენება, აი რაღაც ცოტა ისეთი, აი გადამაგდო იმენა ყველაზე საყვარლებში და რაღაცეებში. ხო, მაგრამ აი დისთან არაფერ შუაში არ არის. დისთან არაფერ შუაშია კი არა, აი კირამის ასაკთანაც რავი შუაშია. ხო, აი ეგეც ხო ცოტა დასაფიქრებელია. შევიდე ეგ. ხო, არ ვიცი. ხო, შეიძლება, ანუ იმიტომ რომ კირამესა და ჩვენ შორის ძალიან დიდი სხვაობა ასაკში. ხო, ჩვენ კი ვიყავით რუსთავის გაჩიტულებში, მაგრამ ნახე რა ხოძე ბებერი და შავი გული პოსე და თაგული ბევრი მგელი და ცალი ყურსაც მენი ყურში ერთი ცალი გზელი საგიჟეთის პოსტებს ვაზიარებ და ლაიქებს ველი და ასე გაიჩიტა ჰიპ-ჰოპში ვე თქვენი მტყნელი ვე თქვენი მტყნელი. ხო, მორჩა. კარგია, აქ ყოფნას იმსახურებს ნამდვილად. აუ, კი, იმსახურებს. ხო, ამაზე არ ვდაობთ. მაგრამ სხვა დისებთან შედარებით სუსტია, ჩემი აზრით. აი იმ კონკრეტულ რამეზე, ანუ იმ კონკრეტული განხრით რა. ხო, ჩვენ როგორც იქ უფრო მაჯერებენ რაღაცებს, არ ვიცი, ვიმეორებ, ისევ შეიძლება სუბიექტურობის ამბავი იყოს. დაწერით კომენტარებში. არ დაგავიწყდეთ ჩვენი გამოწერა, აი ბოლოში რო გამახსენდა მეც. აბა ჩვენ ის ვიყვართ. ხო, და რას ისურვებდით დაგვიწერეთ? მე მინდა რომ გავაკეთოთ ესეთი ჩელენჯი. აუ, მა. ყოველ 500 გამომწერზე გავაკეთოთ რაღაც. ხო. ხო და ეხლა მაინტერესებთ, აი რა მაინტერესებს თქვენგან რა გინდათ, აი 1000 გამომწერზე რო გავაკეთოთ. თუ თქვენ არ დაგვიწერთ, ჩვენ მაინც მოვიფიქრებთ, მაგრამ თუ დაგვიწერთ, მაგრამ გვინდა რომ აი ხო, აი კრაუდთან კონექტი გვქონდეს. აა სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ ჩვენი კრაუდი ჩვენი კრაუდი ეს ხუთი კაცი. უცხო ხალხზე მაქვს ლაპარაკი, თორე ჩვენები რა თქმა უნდა ყოველთვის ჩვენ გვერდზე იქნებიან. ხო, აი ძალიან მიხარია ხოლმე სინამდვილეში, აი ისეთ კომენტარებს ვწერთ, მაგალითად წეღან წავიკითხეთ, ქრისტიმ წაიკითხა, რომ ის რა ქვია, იმედია ჰაიპისთვის ფლოუს არ დაარეაქტებთო და ჰაიპისთვის არ დავარეაქტებთ, თუ თქვენ არ გენდობებათ იმენა ჩვენ კრაუდს. ხო, იმიტომ ჩვენ არ დავარეაქტებთ. ჰაიპისთვის ბევრი რაღაცის გაკეთება, ბევრი რაღაცის შეგვიძლია, ხო, და შეგვეძლო აქამდეც. ხო. ხო, ჩვენ ჩვენით არ ვიზამთ, თქვენ სანამ არ მოგინდებათ, იმენა ჩვენ კრაუდს. იმენა ჩვენ ხუთ კაცს რა. მოკითხვა გლადის ბირჟას. მოკლედ, ეგ იყო და ეგ. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, კომენტარების დაწერა. და აშ და მეორე ნაწილიც ექნება. შეიძლება მესამეც გქონდეს თქვენ თუ კაი-კაი დისებს გაგვახსენ რაღაცები, ანუ რაღაცები შეიძლება ანუ ხო, აი რაღაცა, აი ჩვენ აი ისეთი ტრეკები გვაქვს ეხლა არჩეული ამ დისებში, აი ეს 6 ტრეკი თუ 7 ტრეკი, რაღაცა თან უნდა გამოვაკლოთ. რაღაცა აი რომელსაც აი ჩვენც კი ვუსმენთ, აი რაღაცა ყოველ დღე ვუსმენთ. ჩვენ უბრალოდ ვერთობით.. ნოტაზე დაგემშვიდობებით. მიდი, ავწიე რა. მე ვაბაზებ შვიდ ორგანიზებულ კრიმინალ. მე ვასება როცა ბიჭი არის ტლიკინა. კუტუ გამისუკა ასოზე მე მიკინა. მუტელის ხასიათი გაიკეთოს კიკინა. ჩემთვის უპატარა იქნები ჩემო კუტუნა. ხოლო ჩვენზე დაწეს ლექსს სულნის ჭრიჭინა. ძმები არ ყავს საძმო და საძმოში ირბინა. მამა იყო ზემო ჩემ გეგმებზე იცინა. ჩემი ერთი სიტყვით გაგიცხელებ უჩუნა. 13 ბიბი ჯარნეთია გაამზადე ტაკუნა. შენაირ ქალიშვილთან თავი მგონია ბედინა. აპკი როცა გაიკეთა ცოტა ეტკინა.